გამარჯობათ მეგობრებო. იწყება ყველაზე თესლი გადაცემა ქართულ YouTube პლატფორმაზე. ამისათვის გჭირდება გამოწერა, მოწონება და ზარისხილაკის გააქტიურება. ხარვეზები, რომლებიც იქნება ამ ვიდეოში, აუცილებლად გამოსწორდება შემდეგ ეპიზოდებში. შეგიძლიათ დააფიქსიროთ თქვენი აზრები კომენტარებში და მოგვაწოდოთ იდეები. ჩვენ აუცილებლად გავიზიარებთ მას. შემოთავაზება გვაქვს თქვენთან. ან მოგწერე ნებისმიერი სამი სიტყვა და ამაზე გარეკავს. სამი სიტყვა. ეგრე არის წერე. იცი არა, არა. ძალიან სპეციალურად ხო დავწერე. ნებისმიერი. ჩვენებს უნდა მოვაცილო ჟანგი, ეგ არის აფროამერიკელი და არა ზანგი. არ ვიცი ვინ არის ჟენია და ეგ ამბავი მკიდია, მეტი რაღაც მრჩენია. მე დამაქვს iPhone, ჩემს უკან iPhone. მე ვარ idol-ი და საქართველოში ბევრი არის ჩემი დოლი. აი მენა არის. დაგვიწერე ნებისმიერი სამი სიტყვა, მოგწერე და მაგაზე გარეპავს. ადამიანი არის სიგეთ. ცხოვრების არსია სიკეთე არ მეაყენო ზიანი, იფიქრე კაცი თუ ადამიანი, შენი შეცდომების ანალიზი სულ არ ექნება გვიანი, თუ კი იქნები ჭკვიანი. ძალიან თესლი იყო. მოგეწონა? წარმატებები შენ თემებშიაც კი ჩაგეფიქრებიო საერთოდ. გაიხარე, ხარეც მო. ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, გენაცვალე. ვა. რაც მოგაფიქრება, აი რავი, სკამი, მაგიდა, ბალახი რაც, ნებისმიერი რა. Telegram-ით კბილეული ვჭამე, იმიტომ რომ გაკორული მქონდა მწვანე. ა, ღამე ანათებს ქუჩა და მინდა ჩემი სიმართლე სულ თქვა. არავინ არ არის მელა, საპოჟნიკი გელა, შემხდა გუშინ საპოჟნიკი გელა, ქუჩაში მოდიო და ნელა, საპოჟნიკი გელა. იო. სხვათა შორის ძალიან მიყვარს ანანასი და ჩახუტება პატარ ბაღანასი, რომელიც არის ძალიან თბილი. მეგობარო დამიგდე ყური, ეს არ არის ბოლივუდი და არც ინდური ფილმი, ეს არის ქართული. ეს არის ქართული. არა ვარ ესპანელი, არ მქვია ერნესტო, სულთან მოქვს მე ორივე ნესტო. არც ერთში არ არის კოკაინი და ამიტომ თორდა ჩემი ეს ლაინი. ეი, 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 ეი. მთელი ჩემი ცხოვრება არის არტი, მეც მინდა ასეთი მაზერატი და რომ მიცნობდეს მსოფლიო. ძალიან მაგრად მევასება მოხარშული ლობიო. ყოველდღიურად არის ფოლდერი ხალისი, რომ ხელიდან აღარ გადავაგდო ბალისი. ჭირდება ბევრი თოვლი, ანი ხე ყელში ამოვიდა გაყიდული მზე, რადგანაც მაინც სივა მინდა თოვლი, ბაკურიან შირა მივა. აღარ მოგს გრამი ფული და ეს ჩემი ყველაფერი არის რთული. შეხვედრა მინდა ამხანა გური, მოდი ერთო ჭამოთ ყველი და პური, მე რა ჩავანგრეო წერი. არებზო მღერი, არ ვიცი დღეს მთელი დღე რაღაცებს მეუბნებიან და მეკითხულობ ფრისტაილს. მე განაღებ ჩემს სტილს, მე განაღებ ჩემს ემოციებს და ყველაფერს რაც დანარჩენია. ახლა გადავედით საწოლზე, ვოცნებო ფულზე ერთ ვაგონზე, ვოცნებო ბანკის მართველის შვილზე, ნუ არც ისე ქალის შვილზე. დონე იყო, სერიოზული დონე იყო. გაიხარე, წარმატებები. ასევე, ასევე. გამარჯობა, მე ვარ ქართველი და უცხოეთისაკენ ვიზებს არველი. ა, შემოდგომაზე აქ მაქრთველი და მაქ ყელამდე საჭმელი. უბრალოდ ჭირდება ცოტა მანი, ე, და ტომიგანი. და ტომიგანი. ა, ა,
Tommy Gunny. Ambobene virusia imitirebuli da arawin ar qopla inficirebuli es ubral zianiya moraluri da mcirdeba ragats upro sva ar mindoda imis garitma rats eritmeboda radganats am qolo pers uspenda gogo warsaka tvelo shvili miqvars lobio da shemtsvari kartofili ხელიდან მევასება ატამი თუ დაიწყებ ზოლა მჭირდება ტატამი ხელზე ხელთა თმანები და რინგი იო ამა ბიგ ბოი ამა გენგ ბოი სერვუს გაგისტორდა იგი ზენგა გაიხარე დამატებები ჩათავდა ტივის მარგალიტები ბულ კიდ გრაიო კიდ ბიჭო გამარჯობა ერთ გამიერ და მიწერე სამი სიტყვა ოღონდ გამოჩნდი და მე გაგირებავ კაი არაი უბრალოდ გამინებე უბრალოდ რატომ უნდა გამგინებო თაუხენდი მანამა ანიტომი სანქანთ აღგენი. კაციო, ხარ ცხვირშობას რო? ოპიე დაკავებული და ცხვირით ლაპარაკობს. აიომორნა. დაუნდიუნდი ინცი. ის ძროიხევა მაგის ხუმრობებს. მაგარი გოინი. ამა, ჩვენ განენჩინება. რა? მოიცა გოინი. და ძალიან კარგი. მე კიდია სამი სიტყვა კაცო მიდი გაერაცურებო. კაი, კაი, ხო. ჩართე. ოკეი. ვარდ ბესო და დიჩი ყველა უწრდეს უნდა გამიცე ფერში ასია ყველა ფერი დღე და ვისაც რა არ მოეწონება აი ამ ჩემ ხ**ს იო ფის ხომდოდათ ხომდოდათ არა სანთეს ლა აუჩი მაგალები სტარო აუჩი კიდე მაგარი რაღაც შემოგთავაზო არა აი ანუ კარგი ხატავდი. Chill out bro, chill, chill, chill. აუ მიხარები. კარგი სწორდება. კაროჩი. აუ მიდი. ნებისმიერი სამი სიტყვა დაგვიწერე ჩატში და მაგაზე გარეპავს. აუ მი. ერთი არ გაგირები, აი კარგად. სუპიდან წواد. აუ შეჩემა, იცი რა შევჭამდი? ხახვიანი მწვადი აზორებს მე არ მინდა სუპი ინსტრუმენტალი არის მხოლოდ ლუპი და ბრუნოს ბრო ბრუნოს ჩემი ბიტი ეს არ ჩაითვლება როგორც ციტი მაგრამ რა როგორ დავის და ნუნდა ვთქვა ვიცი მინდა ერთი ჩაყრა მწვანე რომ სხვა სამყაროზე გავჩნდე მინდა კარგი ტესკი კოკა კოლა ვისკი მინდა მეტი პლანი რომ დავაბოლო მთელი ჩემი კლანი მაქვს არა ერთი პლანი და მჭირდება აეროპლანი და რამდენი სიტყვა მილიარდობით სიტყვა არსებობს ეს ვერი ზაო ანუ კივიზა მაგრამ რა რა შეეცადე ამა ანუ რთული არის ანუ ეხა მაგით მეგოდრები მაგას რომ ვერი კაი მოდ ვიყმარო დურაკა წარმოდგენა არ მაქვს ვინ არის მურაკა მომისმინე ერო არ ვიცი ვაფშე ვინ არის ბერო ახლა მომისმინე არა ეი ახლა მომისმინე წიე თუ გელასება მოსაწევია დქი და წიე და რამდენი დრო გავიდა ჰეითერებით გადავლობს ესა ოპერაციო მაგიდა და ამაზე მეტი საუბარი არ მინდა ბევრი მეგობარი მინდა არადა მინდა ციგნებით სავსე კარადა და სალამი ყველას უნდა კონდეს თავის გამი რადგანაც კარგად დედოს ტრაკი ტრაკი გული გამისკდა აი აუ მოიცა ევანი
ნახე ცეთ ორნი არის. Oh shit. Как раз пичебо? Damn boy. გაუმარჯოს ბიჭებო. გაუმარჯოს. მაგარი შემოთავაზება მაქვს თქვენთვის თან გაერთობით. ჩვენს მაგაზე ჩვენს მაგაზე ვფიქრობთ. არა, ისე რა სკროლებ. აბა. ანუ. ოკეი, დაგვიწერთ ნებისმიერ სამი სიტყვა და მაგაზე გარეპავს მაგ სიტყვებზე. ოფის ტაილერი, ია. ჰიდროერტის ადგური. არა. მედია ვიდეოს ისე იყო. არა. ოიკოფობია, კალეპტომანია და ოღანაში ძმა. თან დაბა შეეცადე. მოსი დაარგა ფინეს. ყველა უნდა დახოცო ჯობია, ვისაც აქვს ოიკოფობია. არ მაწუხებს კლეპტომანია, სხვათა შორის ძმა კაცი იყოს ჯაბმანია. არ მევასება ოღანაშო. მინდა რამე უკეთესი მოუნახო, ეს შენი სამირთული სიტყვა მოვიდა და რავი რა, გინდა მეტი, აბა. გამოვიდა. გამოვიდა, ხო. გამოვიდა. გავკაჩეთ მაინც. აი. მოგეწონათ ბიჭებო? გოგო როგორ დავიწერო? Dichia gadeps deps. Dichia gadeps deps. Dichia gadeps deps. Dichia gadeps deps.